ჩვენ საზოგადოებას კარგად ახსოვს რა შეიძლება გააკეთოს ძალაუფლების წყურვილით შეპყრობილმა პოლიტიკურმა ჯგუფმა, ხო? ეს მეხსიერება ჯერ კიდე ძალიან ცოცხალია ამ საზოგადოებაში. ამიტომ განსაკუთრებული შიშით უყურებთ დღეს უკვე ქართული ოცნების იდენტურ სურვილს, რომ სრულად ერთპიროვნულად კონსოლიდირებული ძალაუფლებით მართავდეს ამ ქვეყანას. ბენერი ღირებულება არ არის დღეს ის, რაც აერთიანებს მაგალითად ქართულ ოცნებას, ან რასაც ის თავაზობს დღეს საზოგადოებას. მთლიანად დღეს ის ემყარება ერთპიროვნულ ძალაუფლებას და კონსოლიდაციას, რომელიც ამდენი წლის განმავლობაში მოახერხა და გაინტკიცა ყველა მიმართულებით. ფაქტობრივად ყველა პარტიის შიგნით გაციეს გვერდზე, ვისაც შეიძლება მინიმალურად მაინც რაღაცაზე განსხვავებული აზრი გამოეთქვა. ბოლო პერიოდის განმავლობაში თითქოს რაზეც ეს საზოგადოება ტრადიციულად თანხმდებოდა და ჰქონდა ერთი შეთანხმებული პასუხი, აი ამ ღირებულებებსაც კი და აი ამ ისტორიულ კონსენსუსსაც კი თითქოს ძირს უთხრის ქართული ოცნება და ეს არის ძალიან საშიში პროცესი. ქართულმა ოცნებამ აი ამ მმართველობის ამდენი წლის შემდეგაც კი ვერცერთი ფუნდამენტური საყრდენი დემოკრატიის ამ ქვეყანაში ვერ შექმნა. მე მგონი მზად არიან, რომ ძალაუფლების შენარჩუნების და კონსოლიდაციის გამო ეს რაღაცა პოლიტიკური პოლარიზაცია უკვე საზოგადოებაში ჩაიტანონ და სწორედ საზოგადოებრივი ჯგუფები გადაკიდონ ერთგვარად ერთმანეთს. საზოგადოებას ორგანიზების შემთხვევაში, რაღაც ღირებულებებზე შეთანხმების შემთხვევაში ჯერ კიდევ შეუძლია, რომ ეს გაუარესების ტენდენცია სადღაც გააჩეროს. როცა ვამბობთ, რომ პოლიტიკა მკვდარია ამ ქვეყანაში და არც ერთ აი ამ ღირებულებაზე, არც სოციალურ კეთილდღეობაზე, არც მშვიდობიან თანაარსებობაზე, არც დემოკრატიულ მოდერნიზაციაზე მათ არ შეუძლიათ რაიმე სიახლე შემოგვთავაზონ, რჩევათ მხოლოდ ეს, რომ აი ამ უხეში მდარე პოპულიზმის და რიტორიკის გარშემო გააერთიანონ ადამიანების რაღაცა ნაწილი. ამის იმედი აქვთ ყოველ შემთხვევაში, რომ არჩევნებისთვის ამას მოახერხებენ. ხო, პირველ რიგში მთავარი არის, რომ საზოგადოება პოლიტიკურ ჯგუფებს მოსთხოვოს იმ საკითხებზე მუშაობა, რაც მათ აწუხებთ. დღეს არა მარტო ხელისუფლება, ხო, ოპოზიციის დიდი ნაწილი არის აცდენილი სრულიად საზოგადოების ინტერესებს და საჭიროებებს. მე არ მჯერა ოცნების პირობებში მშვიდობის რიტორიკის, რომელსაც შვიდობიანი თანაარსებობის რესურსი არ აქვს არავისთან საკუთარი პარტიის წევრების გარდა. რაღაცა ესე ძლიერი ნიჰილიზმია გარშემო და მე როგორც ხვდები, ამ პოლიტიკურ ნიჰილიზმს ყველაზე მეტად ანეიტრალებს ურთიერთხილვადობა. მაგალითად, სოციალური ქსელებიდან მსჯელობის გადატანა რეალურ სივრცეში. ჩვენ გვჭირდება დავინახოთ ერთმანეთი და ვიმსჯელოთ იმაზე, როგორი საზოგადოება გვინდა რომ ქონდეს, როგორ ქვეყანაში წარმოგვიდგენია თანაარსებობა. ეს პოლიტიკური სისტემა, რომელიც დღეს გვაქვს, ყველა ჯგუფს ფაქტობრივად ერთნაირად აზიანებს და ჩემთვის მართლა ყველა არის მსხვერპლი აი ამ ცრუ პოლიტიკის, რომელსაც ვხედავთ. ამიტომ მე აი ამ საზოგადოების ფართო ჯგუფებთან ყოველას ჩართულობით წარმომიდგენია მსჯელობა იმაზე, როგორი ქვეყანა გვინდა რომ ქონდეს, როგორ საზოგადოებაში წარმოგვიდგენია თანაარსებობა და აი ამაზე მსჯელობის რეალური სივრცეების გაჩენა იქნება პოლიტიკურ ნიჰილიზმთან გამკლავების ერთ-ერთი გზა.